ნურბეი დარწმუნებული ბრძანდებით, რომ არაფერს შეჯამთ. მოგეერთი. მადლობა არ მინდა, მალე უნდა წავიდე. თუ ნებას დამქნევთ, გავალ და რამეს შევჭამ. ჯერ არ გიჭამიათ? წაბრძანდით. ონურ ბეი, რამდენიმე წუთს ვერ დამithმობთ? თათბირი მალე დამთავრდა და დალაპარაკება ვერ მოვახერხე. სკაი ტაუერთან დაკავშირებით ახალი იდეა მაქვს. დაჯდომა არ შემომითავაზებია. ონურ, ჩემთან მიღებაზე ჩაიწერეთ? თქვენი მდივანი ადგილზე არ იყო. ახლავე გაბრძანდით. გთხოვთ. სულ რამდენიმე წუთს გაბრძანდით. რა თავხედობაა, რა უტიფრობა. ეს ქალი სამსახურში ვინ მიიღო? საკონსულტაციო სააგენტომ, რომელთანაც შენ თანამშრომლობ. ხომ გითხარი არქიტექტორები ჩვენ შევარჩიეთ მეთქი. ისმაილ ბეისთან დამაკავშირეთ. Hata yapmışız. შეცდომა დავუშვით. იმ ხალხს უამრავ ფულს უხდით, რომ შესაფერისი კადრები მოიძიონ. ეს ქალი სად იპოვეს? ვერ მოხვდები არქიტექტორია თუ იაფასიანი მეწავე. ისმაილ ბეი, ჩვენთან არქიტექტორად რომ გამოგზავნეთ. იმ ქალს რა ქვია? Bilmem. არ ვიცი, ჟალე მგონი ჟალე. ჟალე? არ ვიცი, ჰოლდინგში 100 ჟალე ხომ არ გვყავს. სამსახურიდან გაათავისუფლეთ. დღესვე. მიზეზი თქვენ მოიფიქრეთ. Lütfen. დიახ. Kimlerle? რა ხალხთან გვაქვს საქმე? როგორ ფიქრობ, ასეთი ქალი დუბაის პროექტზე მუშაობას შეძლებს? არა მგონია, მე თუ მკითხავ ამ შენობაში მუშაობაც გაუჭირდება. Hadi çıkalım. წავიდეთ. Dönürümüz Bakü'de. ჩვენი დონორი ბაქოში, აზერბაიჯანში ცხოვრობს. 38 წლის ქალია. მეჰრიბან ვაჰაბზადე. 15 წლის ბიჭი ლეიკენი იქ დაეღუპა. საბრალო. თუ ანაზღაურების საკითხს მოაგვარებთ, სიამოვნებით ჩამოვა და დონორი გახდება. რა თქმა უნდა, მოვაგვარებ. მიბრძანდით. რა ბედნიერებაა. ქაანსა და მეჰრიბან ვაჰაბზადეს ერთნაირი ანტიგენების სტრუქტურა აქვთ. Antijenleri yüksek რა თქმა უნდა, განმეორებითი ანალიზი მაინც ჩატარდება. ფიქრობ, თქვენს ბიჭს განკურნების დიდი შანსი მიეცა. მადლობა ალაჰს. ალბათ იცით, ძვლის ტვინის გადანერგვა ძალიან ძვირი ღირს. დიახ, თანხასთან დაკავშირებით არ გვისაუბრია. დაახლოებით რა ეღირება? Bu konuda უკვე გავარკვიე, ზუსტ თანხას ვერ დავასახელებ, მაგრამ ალბათ 200 000 დოლარი დაგჭირდებათ. მე? რა? Aşağı დაახლოებით ასეა. შესაძლოა ნაკლები დაჯდეს, მაგრამ 200 000 დოლარი უნდა ვივარაუდოთ. რას ამბობთ, ათილა ბეი? ვიცი, ძალიან დიდი თანხაა, მაგრამ სამწუხაროდ ამ დაავადების მკურნალობა ძალიან ძვირი ღირს. მეჰრიბან ვაჰაბზადე უნდა ჩამოვიყვანოთ. ქაანის მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა. ხო, მაგრამ არ მეგონა ასეთი ძვირი თუ იქნებოდა. მობრძანდით, თქვენი მაგიდა მზადაა. Sabahki toplantı დილის თათბირმა კარგად შევიარა. ხო, ასეა, უკვე დავწყნარდი. პროექტი დეტალურად განვიხილეთ. მუარემ ბეი, დღეს რა თევზი გაქვთ? იმედი მაქვს ისევ სქელ შუბლას არ შემოგთავაზებთ. არა, ოკეანის საუკეთესო თევზი გვაქვს. სპეციალურად თქვენთვის შევინახე. კარგი, მოგვიტანეთ. იმ დღეს ხუნდქარი ვჭამეთ, უგემრიელესი იყო. კიდევ გაქვთ? რა თქმა უნდა, ქერემ ბეი. თქვენთვის ყველაფერი გვაქვს. რახი მოგართოთ თუ თეთრი ღვინო? მე რახს დავლევ? İyi hadi ben. მეც რახი მომიტანეთ. ახლავე. ამასობაში ხელი სერიოზულ პრემიას გამოვკარით. მართალია. ჰალით მონის პრემია სახუმარო საქმე არ არის. Referans fikri. ო, გეთანხმები. ის ქალი არქიტექტორი, ნამდვილი პროფესიონალია. რა ქვია? ქალების სახელებს ვერასოდეს იმახსოვრებ. ნეტავ რატომ? დადგი. დიახ. ეს სახელი უნდა გახსოვდეს. რატომ? შეჰრაზადი ჰქვია. შენი საყვარელი ზღაპრის გმირის სახელი. მართლა? ყურადღება არ მიმიქცევია. განსაკუთრებული ქალია. დახვეწილი მანერები აქვს, არ მეთანხმები? სერიოზულია, გონიერი, თავისი საქმის პროფესიონალი. თათბირზე ხომ დარწმუნდი? თუმცა დილა უთენია საყვედური უთხარი. არ უნდა დაიგვიანა. მთელი 15 წუთი გვალოდინა. რადგან ჩვენმა პროექტმა მისი წყალობით გაიმარჯვა, ვაპატიე. Sayesinde სხვა შემთხვევაში თათბირზე არ დავუშვებდი. Hoş gördüm bu sefer. მკაცრი ხარ, დაუნდობელი. ნამდვილი მეპატრონის ხასიათი გაქვს. შენ კიდევ მეტისმეტად რბილი ხარ. ერთმანეთს ვავსებთ. ონურ, ალმა-ათის პროექტზე რას ვაპირებთ? ამ პროექტს შენ მიხედე. გინდა ყველა საქმე მე გადმომაბარო? ხომ შევთანხმდით, დუბაის პროექტი ჩემია, ალმა-ათის კი შენი. არ გამიცვლი? არა, არც იფიქრო. დუბაის პროექტზე დიდხანს ვიმუშავე. ხო, ჭამე, ჭამე. რა ჯიუტი ხარ? ონურ, მიირთვი. შეჰრაზად, შენზე ვნერვიულობდი. ამდენ ხანს სად ხარ? რა მოხდა, რატომ ტივი? მადლობ ბენუ, ისევ შენ გადამარჩინე. კარგი რა, მეგობრები არ ვართ, რა მოხდა? დღეს ქაანის ექიმთან ვიყავი. მერე? ძვლის ტვინის დონორი ვიპოვეთ. კარგი ამბავია. თუ ასეა, რატომ ტირი? დონორი ხომ არსებობს? ძალიან ცუდად ვარ, ბენუ. ექიმმა მითხრა ოპერაციას 200,000 დოლარი სჭირდებაო. 200,000? უზარმაზარი თანხაა. ამ ხელა თანხა არ მაქვს. მუშაობა სულ ახლახან დავიწყე. მანქანის მეტი არაფერი გამაჩნია. ასე ნუ გამიცდი. თანხა შევაგროვებთ ძვირფასო, დახმარებას მეგობრებს ვთხოვთ. 200,000 დოლარს როგორ შევაგროვებთ, ბენუ? არც კი ვიცი რა გითხრა. კარაქს მიირთმევთ მამა. იმედ, კარაქი მიაწოდე. კარგი, მივახშმოთ. რაღაც ვცდით. ჩემ თემში რატომ დებ? ამ დროს ჩვენ შევჭამ. მე ჩვენ შევჭამ. რა ხდება? რა მოხდა შვილო? მამიკო, ამ დღეს ვერ შევჭამ. თუ არ ქშიოდა, ამდენი რატომ დაასხმევინა? ო, მაგრამ პაპა. საჭმელს დაამთავრებ. ერთ ლუკმასაც არ დატოვებ. გასაგებია? ზოგს ერთი ნატეხი პური ენატრება და მშიერი დადის. თქვენ კი ალაჰის წყალობას არაფრად აგდებთ. შეჭამე შვილო, შეჭამე. მიდი. მიდი საყვარელო, დაელაპარაკე. სახლიდან რომ გამომაგდოს, იქნებ არ გამოგაგდოს. ცადოთ, რას ვკარგავთ? მიდი. მიდი საყვარელო, მიდი.